მოკლედ, ტრავმების და კოვიდის გამო რეას ძირითადის იმდენი ფეხბურთელი აკლია, რომ კარგი იქნება თუ ინტერთან გასვლაზე ზიდანი ყოველი შემთხვევისთვის თავის ხუთ ნომრიან მაისურსაც წაიღებს. გამარჯობა. ძალიან ცუდ დღეშია რეალი. რამოსის ტრავმის გამო დაცვაში ლიდერობა უნდა შეითავსოს ნაჩო. საწყალი ნაჩო. აქეთ ვარანი უნდა აიყვანოს, იქით ლუკაკუ და იქით კიდე თავისთავი, რომ რანიერ სისულელე არ ჩაიდინოს. მოგესალმებით ბიათაიმიდან. რეალმა ეს თამაში თუ ვერ მოიგო, დიდი შანსია, რომ რეალი ჯგუფიდან და რეალის ფანების სახლებიდან ვეღარ გავიდეთ. ანუ ამ თამაშია დამოკიდებული რეალის ფანები ზამთარს მხოლოდ პირბადით გადავაგორებ თუ პირბადით, საფვალით, ხუდით, შარფით, კაპიშონით და გაუქმებული ფეისბუქით. მიმდინარეობს შავი პარასკევის ფასთა კლებები და საფეხბურთო გუნდებმაც გააკეთეს თავიანთი პრომო აქციები. მოდი ვნახოთ საუკეთესო შეთავაზებები. დავიწყოთ. 45%-იანი ფასთა კლებით იყიდება ანტუან გრიზმანი. აქვს მცირე დეფექტი, გოლის გატანის ნაცვლად აკეთებს პას უკან. საჩუქრად მოყვება ერდროს შავი მალდინი და ახლა უკვე შავი ლენგლე სემუელ უმტიტი. შემდეგ იყიდება ერიქსენი. ლონდონიდან ჩამოყვანილი ახალივითაა, ლონდონში ცუდი პატრონი ყოლია და იმას გამოეხსა. ამჟამად იმყოფება ქალაქ მილანში. 40%-იანი ფასთა კლებით იყიდება ჯესი ლინგარდი. 1992-წლიანი კუპე მინიმალური გარდენით თითქმის უხმარი. იყიდება ლუკას ვასკესი, ან იცვლება განათების პროჟექტორებში. პატრონის სტადიონს აშენებს და ძალიან ეშხარება. გავაგრძელოთ. 60%-იანი ფასთა კლებით იყიდება ჯიჯი ბუფონი, მოყვება წნევის საზომი აპარატი და ერთი წლის სამყოფი ბალერიანის წვეთები. და ბოლო განცხადება, 120%-იანი ფასთა კლებით იყიდება ბრაიტვეიტი. ანუ ამ აქციის ფარგლებში მისი შეძენა შეგიძლიათ უფასოდ და თან ბარსელონა ღირებულების 20%-ს აქეთ გადაგიხდით თქვენ. არტურო ვიდალმა განცხადება გააკეთა, მოუგებთ რეალს და ბარსას ფანებთან ერთად ვიზეიმებთო. მინდა გაგახსენოთ მისი მსგავსი წარუმატებელი ფრაზები. მაგალითად, სანამ 2-8-ს წააგებდა ბაიერნთან, ასე ამბობდა: მოუგებთ ბაიერნს და მე ბარსას და იუვეს ფანები ერთად ვიზეიმებთო, მაგრამ წააგო. შემდეგ ამბობდა ელ კლასიკოზე, რომ როგორც კი მოვიგებ, მაშინვე ვიზეიმებთ მე ბარსას, იუვეს და ბაიერნის ფანებიო. ესეც წააგო. შემდეგ კიდევ ერთი თამაში იყო, სადაც იგივეს ამბობდა და წააგო. ანუ ვერც ერთხელ ვერ იზეიმადა. რაღა მაგის ზეიმები და რაღა ჩემი პროგნოზები. სერხიო რამოსი თავის მე-16 სეზონს ატარებს რეალში და ამ წლების განმავლობაში მან ძალიან ბევრი ადამიანი გააოცა და კიდევ უფრო მეტი გააბრაზა. მოდი ვნახოთ ჩვენი რეპორტაჟი რამოსის გამწარებული ფეხბურთელები. რა თუნდა ლაპარაკი, მაგარი მცველია, მაგრამ ზედმეტად აგრესიულია. აი, ბოლო კლასიკოზე ერთ მომენტში გოლის გასატანად გარბი ვარ. უცებ, წარე გინება მესმის. მეთქი ტრიბუნიდან მაგინებს ვიღაც, მაგრამ გამახსენდა, რომ ხალხი არ ეწრება თამაშებს. მოვიხედე და რამოსი მორბის გინებით და ცალიც იხლი უკვე ჰაერში აქვს აწეული. სათქო და შარისთავი, ეგრევე ბრაითვეიტს გადავაწოდე პასი. მეთქი ჰა და მოკ პატრონი. აი რა ვიცი, რა ვთქვა. იუმორის გრძნობა არ აქვს საერთოდ. ჩემპიონთა ლიგის ფინალში ვეღარდავე რა ახარც მას ვეჭიდავე მეთქი და გადმომიღო მოგვერძე და დამახეთქა ძირს. გიჟია რა. ძალიან კარგი ბიჭია, შრომელი, თავდადებული და კეთილი. ტრავმატოლოგებს სერხიოზე კარგის მეტი რა გვეთქვის. მაგის დალეწილი ფეხბურთელებით ჭამთ მოკმაპულს. მე ბედნიერი კაცი ვარ, რომ კარიერის განმავლობაში მაგის წინააღმდეგ არ მიწევდა თამაში. ჩემს მუხლებს კიდევ ეგუნდო და ესპანეთის ნაკრებში გვერდი გვერდი თამაშობდით და სულ მაგინებდა. ვეუბნებოდი ბიჭო, აქ რატო მაგინებ? ერთ გუნდში თამაშობ მეთქი. აბა კლასიკოზე შენი გინების დროსად მაქვს, მესის დავდევ გამწარებული. საზიზღარი ფეხბურთელია რა. გაგვიმწარა ცხოვრება. აი, მე რომ კაცზე ვიტყვი, საზიზღარია თქო, ხომ წარმოგიდგენია, ეგ რა იქნება? ურამოსოდ ჩემს ცხოვრებას აზრი არ აქვს. სერხიოს გვერდით თავს ისევ გრძნობ როგორც ნამდვილი მცველი. მაგან მაპოვნინა მსველური ბედნიერება. ჩემი პროგნოზია ორივე გაიტანს, იმიტომ რომ რეალი მესამე ადგილზეა, ხოლო ინტერი მეოთხეზე, ანუ ორივეს აუცილებლად მოსაგებია ეს თამაში, რომ ჯგუფში არ ჩარჩნენ, განსაკუთრებით ინტერს. გამომდინარე აქედან მგონია, რომ ორივე შეუტევს და თუ თამაში მოსაგებია, გუნდს გოლი ხომ უნდა გაიტანოს. ჩემი პროგნოზია ორივე გაიტანს. ჩემი დღევანდელი პროგნოზია X2. იმის მიუხედავად, რომ ბევრი კარგი ფეხბურთელი აკლია ტრავმების გამო, მგონია, რომ არ წააგებენ. თან ძალიან მაღალი კოეფიციენტი აქვს და ჩემი დაკვირვებით ასე დროს თითქმის არასოდეს არაგებენ. მოკლედ, თუ ვერ მოიგეს, არ წააგებენ მაინც. ჩემი პროგნოზია მეტი გოლი და რატომ? ორივე გუნდს მოსაგები აქვს ეს თამაში, რადგანაც ეს გადაწყვეტს
გავლენ თუ არა ისინი ჯგუფიდან, რადგანაც ძალიან დაძაბული სიტუაციაა ჯგუფში. ფიქრობ რომ მხოლოდ ერთ გოლს არც ერთი გუნდი არ დაჯერდება, რადგანაც არ დანებდებიან. თან ისეთი ჯგუფია, რომ შეიძლება გატანილი გოლებითაც კი გადასწეს მეორე ან პირველ ადგილზე გასულის ვინაობა. ამიტომ მეტი გოლი.